επί της λαστείας αυτού, ενείται αυτόν κατά το πλήθος της μεγαλοσύνης αυτού. Αγγελικός εν κόσμο πανηγυρίζοντες το ათონელი ბერები დუქი არის მთავარანგელოზთა სახელობის მონასტრიდან. მამა გაბრიელი და მამა პართენი ატარებენ პარაკლეს მთავარანგელოზ მიქაელის მიერ ხონაში მოხდენილი სასწაულის სავარაუდო ადგილას. ისინი საგანგებოდ ჩამოვიდნენ ამ ადგილის სანახავად. Αγγελικός εν κόσμο πανηγυρίζοντες το επιθρόνου δόξης Θεό εποχούμενο βοήσον με τον ύμνον Άγιωση ο Πατήρ ο ουρανιος. ერთი დიდი ამბავი უნდა მოგიყვეთ, რომელიც სამი ნაწილისაგან შედგება და ეს არის საუბარი მიქაელ მთავარანგელოზის სასწაულის შესახებ, რომელიც მოხდა თავის დროზე, რომელიც ხდებოდა და დღესაც ხდება. აი ამის შესახებ მინდა გესაუბროთ. პირველი ნაწილი ამ საუბრის არის უშუალოდ აი ეს მთავარი სასწაული, რაც მოხდა იმ ადგილზე, რომელზეც მე მინდა გესაუბროთ. ეს არის ისტორიული დასახელებები, რომ გამოვიყენოთ, ეს არის ფრიგია. უშუალოდ ეს ადგილი, სადაც სასწაული მოხდა, ეს არის კოლოსა, ქალაქი სახარებაში, ანუ ახალ აღთქმაში არის პავლე მოციქულის ეპისტოლე კოლოსელთა მიმართ. არსებობს აი ეს კოლოსელთა მიმართ ეპისტოლე ამ ქალაქის მაცხოვრებლებს გამოუგზავნა. მოციქული იოანე ღვთისმეტყველი ქადაგებდა ეფესოში, ეს მისი ქალაქი იყო საქადაგებელი და მოციქული ფილიპე 12-თაგანი ჩამოვიდა ქალაქ იეროპოლისში. ჯერ იყო და იოანე ღვთისმეტყველმა ეფესოში არტემიდას კერპი დაამხო და ტაძარი, ეს არტემიდას ტაძარი, მე ამაზე ხა უბრალოდ ვერ შევჩერდები, ეს არის 7 საოცრებათაგან ერთ-ერთი, რომელსაც დიდი ისტორია აქვს, მრავალგზის დაინგრა, ბოლოს საბოლოოდ კონსტანტინე დიდის დროს დაანგრიეს როგორც დიდი საკერპო, მაგრამ მანამდეც მოკლედ ამას აღარ მოუყვები და ეს კერპი, არტემიდას კერპი რო დაამხო, იოანე ღვთისმეტყველი წამოვიდა იეროპოლისში, რომ ფილიპე მოციქულს დახმარებოდა ქადაგებაში. აქ კიდე სხვა საოცარი კერპი იყო, ბებერთელად დიდი გველი ცხოვრობდა იქედნე, ეს გველის სახეობა ცხოვრობდა ამ ქალაქში და ესენი თაყვანსემდნენ, აჭმევდნენ ადამიანებსაც მათ შორის და იოანე ღვთისმეტყველმა მოციქულმა ფილიპემ და ცოტა მოგვიანებით შემოერთეთ მოციქული ბართლომე და კიდევ ფილიპეს და მარიამნა, რომელსაც მოციქულთა სწორსაც კი უწოდებდნენ, აი ეს 4 ფაქტიურად 4 მოციქული შეიკრიბა, 3 ათორმეტთაგანი, მეოთხე მარიამნა, ფილიპე მოციქულისა და ნუ ეს იქედნე მათი ლოცვით მოკვდა, ესე იგი მოკლეს ეს გველი და ესენიც ძალიან გააბრაზეს, ესე რომ ვთქვათ, ეს ემსახურებენ. ამის შემდეგ მოხდა ესეთი, ესენი წავიდნენ კოლოსაში. 4 ერთად აღმოჩნდა იმ ადგილზე, ხეროტოპი ესე ქვია იმ ადგილს, ნუ ერქვა ყოველ შემთხვევაში ასე, ხეროტოპი და აი აქ მოციქულმა იოანე ღვთისმეტყველმა წარმოთქვა წინასწარმეტყველება, რომ ამ ადგილას მიქაელ მთავარანგელოზი მოახდენს ძალიან დიდ სასწაულს. გავიდა რაღაცა დრო, ბევრი არა, აი ამ წინასწარმეტყველებიდან და იმ ადგილას ზუსტად, სადაც იოანე ღვთისმეტყველმა იწინასწარმეტყველა, მიქაელ მთავარანგელოზის გამოცხადება იყო ამ ხეროტოპში და აქ აღმოცენდა უბრალოდ მთის ძირიდან დღეს არსებობს ეს და იმიტომ შემიძლია ესე დაბეჭდებით გითხრათ ყველაფერი და ამაზე არის ჩვენი საუბარი. მოკლედ გამოხეთქა წყალმა როგორი იცით თვითონ ამ წყალმა გაიკეთა პატარა აუზი იქა ყოფილი წყალი იყო მომუნჭებელი და მაშინვე შეამჩნიეს ის რომ ეს იყო მაკურნებელი წყალი და ყველანი ქრისტიანები თუ არა ქრისტიანები ვინც მიდიოდნენ სარწმუნოებით ყველანი ამ წყალთან იკურნებოდნენ საკმარისი იყო თუნდაც ერთი ყლუპი წყლის დალევა რომ იმ წუთშივე მას ეს თავისი ზემოქმედება გამოეჩინა და Yeah, this is the main source. This is the main source? This is the main source. Is coming to Laodicea.
And this is the rocks actually that Michael the angel just hit, on it, and he just broke the stones, and there was a river come and took all the. No, he put his so he broke the land. Yeah, so the land. river to go down. Yeah, to the right and left side. Destroy the church. Yeah, so he was protecting the church actually. But according to locals' explainings, they also have another story about here. Do you want me to explain also? Yes, please. At the beginning of the Christianity, it was okay to be Christian, but later, Christianity became one of the illegal religions. People hid their belief from the public, and later, the local pagans learn about the secret Christians, and they start killing them. And other Christians come all the way here, that mountain top, and Roman soldiers were chasing after them to kill them. And later, when they come here, they hug each other and they ask forgiveness and help from the God. And later they say there's a lightning and a fireball come on down on that mountain top, and there was an angel, Michael the angel, and he hit his sword on the ground, on the rock, and there was a water, that water they say, and this water took all the soldiers away, washed all the soldiers away, and these Christians were protected. So many people coming, local also Christians, used to come here to pray, to drink that water. So their illnesses, this is drinkable, it's naturally coming from under the ground. And many people were also used to come here for their health problems. If they stay in the water, their health would be much better than before, they were saying. And sometimes some people used to say also, like some of the pagans kids also, they were bringing here for them to talk, because they were silent. So after drinking that water, they start speaking and talking, they say. ეს ამბავი გრძელდება ასეთნაირად. ლაოდიკია, ესე იგი, ამ ქალაქზე ცალკე ძალიან სერიოზული სასაუბრო, ეს არის აპოკალიფტური ქალაქი, ერთ-ერთი, რომელიც გამოცხადებაში აპოკალიფსში არის ნახსენები და ერთადერთი რაც მინდა გითხრათ ამ ქალაქის შესახებ, ესე უცებ ვერ ცალკე მოსაყოლია, ის არის რომ ეს იყო ამ ქალაქში ცხოვრობდნენ ძალიან დიდრები ყველანი, ვინც ამ ქალაქში ცხოვრობდა. თორემ ეს ლაოდიკე და იეროპოლისი ფეხითაც კი შეიძლება გადახვიდე, ეს რამდენიმე კილომეტრია მათ შორის მანძილი. ეს ყველაფერი როგორც მოგახსენეთ, დენიზლისთან ძალიან ახლოს არის და მოკლედ ისეთი დიდრები იყვნენ აქა, რომ მაგალითად, როდესაც ერთ-ერთი მიწისძვრის დროს ლაოდიკეა დაინგრა, რომის იმპერია ყველა ქალაქს დაეხმარა, იქ აღდგენას და ამას მოუწეს, რომ ჩვენ არ გვინდა ჩვენი ფულით გავთ. რატო? იმიტომ რომ ეს იყო ალბათ ერთ-ერთი პირველი ქალაქი მსოფლიოში, სადაც საბანკო სისტემა განვითარდა, ეს იყო გზაჯვარედინი და ყველას უნდოდა ფულის გადაცვლა ერთი ქვეყნის ფულიდან მეორე ქვეყნის ფულზე და ესენი ძალიან დიდრები იყვნენ. რატო ვამბობ ხა ამას? იმიტომ რომ აი ესეთი ერთ-ერთი მდიდარი კაცი, ლაოდიკიელი, მას ყავდა ქალიშვილი ბრმა. ეს თემაც ძალიან მნიშვნელოვანი არის აქ ლაოდიკეაში, რაღაცა მდინარეებია, წყლებია და იქ რაღაცა მინერალებია, რომლისგანაც ძალიან ცნობილი თვალის კლინიკა იყო ჯერ კიდევ ანტიკური ხანიდან ლაოდიკეაში. რაღაც მინერალებისგან ამზადებდნენ წამლებს და ამ თვალებს კურნალობდნენ ამითი და მიუხედავად ამისა, ამას ვერაფერი უშველეს ამის ქალიშვილს, იყო ბრმა. და ამას ჰქონდა გამოცხადება ესეთი, რომ წადი აი ამ ადგილას, ხეროტოპი თუ კოლასი თუ არ ვიცი ხა როგორ უთხრეს, მოკლედ მეანიშნეს სწორედ ის ადგილი, სადაც მიქაელ მთავარანგელოზის წყარო იყო. თვითონ მიქაელ მთავარანგელოზი გამოეცხადა ამ კაცს. ეს წავიდა, წაიყვანა ეს თავისი ქალიშვილი და მთელი ოჯახი და როდესაც მივიდნენ ამ ადგილას და როდესაც ეს განიბანა ეს მისი ქალიშვილი შესვა ეს წყალი და ეს წყალი თვალებზე მოისვა, გაიხსნა ეს თვალები და აღიხილა. ეს იყო ძალიან დიდი სასწაული ყოველთვის ამ ადამიანისთვის, ეს იყო ამდენი მკურნალობის და ამდენი განცდების შემდეგ, ეს იყო დარწმუნებული იყო, ეს მთავარანგელოზმა მიქაელმა მოახდინა ეს სასწაული და იქვე ამავე წყალში გოგონა, მამა და მთელი ოჯახი მოინათლა. და მადლიერების ნიშნად, ეხლა მე თქვენ გიყვებით წმინდა ცხოვრებაში როგორ არის ეს ყველაფერი აღწერილი და მადლიერების ნიშნად მამამ გადაწყვიტა, რომ აეშენებინა მთავარანგელოზის სახელობის ტაძარი. ჩვენ ამას თემას მიუბრუნდებით უკვე, როდესაც უშუალოდ მოვყვებით იმ ადგილის შესახებ.
დიდი ტაძარი ააშენა ძალიან შორი ახლოს ამ წყალთან, სადაც მოსახერხებელი იყო. ამას ახლა იმიტომ ლაპარაკობ, რომ ლანდშაფტი არის ძალიან თავისებური და ალბათ ყველაზე ახლოს ამ წყაროსთან, სადაც შეიძლებოდა დიდი ტაძრის აშენება ლანდშაფტის გამო, იქნებოდა ალბათ სწორედ ქალაქი კოლოსა, სადაც არის დღემდე რაღაცა ნანგრევები, დიდი ლოდები არის, რომელიც კიდევ დადგინდება ზუსტად რა არის. მოკლედ ააშენა ეს ტაძარი და ამის შემდეგ გავიდა კიდე წლები, მგონი დაახლოებით 90 წელი და ამის შემდეგ ამ ტაძარში მოვიდა თუ მოიყვანეს 10 წლის ჭაბუკი, პატარა ყრმა, რომელსაც არქიპო ერქვა სახელად და რომელიც უკვე ამ ასაკში იყო ძალიან ღრმად მორწმუნე ქრისტიანე და ვერ გეტყვით ეს მშობლების დიდი სურვილი იყო თუ თვითონ თავისი და სავარაუდოდ თავისი თვითონ იგი მოვიდა და დასახლდა ამ ტაძარში. Ну, დაიქ ტაძრის შორი ახლოს გამოქვაბულებია, ეხლა ზუსტად ძნელია თქმა არქიპო საცხოვრობდა, მაგრამ ეს არქიპო განსაკუთრებით უკვე ბავშვობიდანვე, ხო გეუბნებით, ალბათ გამოცხადებით სხვანაირად ეს ვერ იქნებოდა, ძალიან მკაცრად მარხულობდა, ესე იგი, აი ჩვენ რასაც მარხვას ვეძახით, იმასაც არ აკეთებდა, ანუ არ ჭამდა არაფერს, ესე იგი, პურსაც კი არ ღებულობდა. თვითონ კრიფავდა რაღაც ბალახებს, ამ ბალახებს ხარშავდა და 3 დღეში ერთხელ, ხან 4 დღეში ერთხელ ღებულობდა, ეს იყო მისი ჭამა. ეს ყველაფერი არის როგორც მოგახსენეთ წმინდათა ცხოვრება და განსაკუთრებით მინდა აღვნიშნო წმინდა დიმიტრი როსტოველის მეტაფრასული ვერსია, სადაც ძალიან ისეთი დეტალებია, რომ შეიძლება ადამიანს ეჭვიც კი შეგეპაროს, საიდან იცისო, მაგრამ აი როდესაც მე ამ ადგილას მივედი და ეს ადგილი დავათვალიერე, მე პირადად დარწმუნებული ვარ აბსოლუტურად, რომ დიმიტრი როსტოველის ვერსიაში ყველაფერი არის ზუსტად აღწერილი. ჩემი აზრი ესეთია. სხვანაირადაც არ შეიძლება დიდი წმინდანი იყო დიმიტრი როსტოველი, მაგრამ მოკლედ დიმიტრი როსტოველის ვერსიის მიხედვით გიყვებით ახლა. მოკლედ ეს ხო ესე ჭამა ხო ესე და რაც შეეხება მის ყოფით ცხოვრებას, ბავშვზეა ლაპარაკი, რომელიც გაიზარდა შემდეგ და 70 წლის, ესე იგი, ანუ ფაქტობრივად 60 წელი გაატარა იქ. 70 წლის ასაკში გარდაიცვალა შემდეგ ეს არქიპო და მოკლედ ესე იგი ორი ნაჭერი ქონდა სულ რაღაც როგორც შესამოსელი ჯვალოს რო ვეძახით ჩვენ რაღაც ძალიან უხეში ნაკსოვი და ერთი ეცვა და მეორე ქონდა საწოლზე დაფენილი. როგორც საწოლზე უნდა გითხრათ, როგორი საწოლი იყო. ეს ყველაფერი მნიშვნელოვანია იმასთან იმის გამო, რაც მე მოხდა იქ ეს დეტალები. მოკლედ ერთი და წელიწადში ერთხელ ცვლიდა, მე იმ რაც იქ საწოლზე ეფარა, თვითონ იცვამდა და რაც ეცვა იქ აფენდა. საწოლი ნისი იყო და დაუმუშავებელი, ნუ ხა წვეტები არ იყო გამოთლილი ალბათ, მაგრამ ნუ ესეთი წახნაგოვანი ქვებისგან, რომელზეც ვერ მოისვენებ უბრალოდ. აი ეს იყო, ეს ქონდა დაგებული ამაზე ეს ნაჭერი და რაც შეეხება ბალიში, რაზეც თავი ედო, ეს იყო რაღაც ეკლოვანი მცენარე, რაღაც იმის მსგავსი მაცხოვრის ეკლის გვირგვინი, რისგანაც იყო გაკეთებული, აი ამ ტიპის ეკლის, აი ესეთი, აი ნუ თუ დადებ კიდევ თავს რომ ვერ გაინძრევი რა, იმიტომ რომ გერჭობა თავში. აი ესეთნაირად მოღვაწეობდა, იმიტომ რომ ცოტა ძინებოდა და ძირითადად ეს არქიპო ლოცვაში ატარებდა სულ და ამის გამო მას მიეცა წინასწარმეტყველებისა და სასწაულთქმედების უნარი და დაიწყო ამრავმა ხალხმა მასთან მოსვლა და არქიპოსაც რა თქმა უნდა არ ეზარებოდა და ყველას ეხმარებოდა და მიყავდა ამ საბანელში შეძარებული არის ეს საბანელი სილოამის საბანელს რომელიც სახარებაში ენახსენები ოღონდ იქ წელიწადში ერთხელ ჩადიოდა ანგელოზი და ამღროდა წყალს და ვინც პირველი ჩავიდოდა ის იკურნებოდა და იმისგან განსხვავებით ეს სულ სასწაულს მოქმედებდა ეს საბანელი მთავარანგელოზ მიქაელის საბანელი რომელიც როგორც მოგახსენეთ დღესაც არსებობს და აი ეს თავარი თხრობა ჩვენი ის არის როგორ მივაკვლიეთ და მივაგენით ამ ადგილს. ქურუმები ვინც იყვნენ აი ლაოდიკეაში იგივე იეროპოლისში იგივე ჯერ კიდევ წარმართული ქალაქები იყო ესენი უფრო წარმართობა იყო ჯერ კიდევ შემორჩენილი და
მოკლედ ამას ძალიან შურდათ, უკმაყუროთ რჩებოდნენ, უმუშევრები იყვნენ ეს ადამიანები, იმიტომ რომ აღარავინ მათთან აღარ მიდიოდა, მოდიოდნენ არქიპოსთან და ამათ გადაწყვიტეს, რომ ეს არქიპო მოეკლათ და ის რასთავარია ეს წყარო თუ ესე იგი საბანელი თუ რა ვიცი როგორ დავაკეთოთ, აუზივით არის მოკლედ, ახლა დღეს იქ აუზია, ხო და რომ ეს მიწაში მოექცეთ, დაეყარათ. ეხლა თავისთავად ცოტათი არაგონიურული გადაწყვეტილება, რომ თის ძირიდან გამოდის როგორც მდინარე ეს წყალი. ეხლა იქ რა მიწა უნდა დააყარო იმას, რომ ან რამდენი უნდა დააყარო, მაგრამ ამათ არენანებოდათ როგორც მოგახსენეთ, დიდარი ხალხი იყო და სინჯეს ამის გაკეთება და იქ რაღაც ესე იგი სასწაულები მოხდა არქიპოსთან მოსაკლავად ვინც მივიდა იმას ხელები გაუშეშდა. იქ როდესაც მიწის დასაყრელს მივიდნენ რაღაც ცეცხლოვანი სვეტი გამოვიდა იქიდან და შეეშინდათ და გაიქცენ და მოკლედ გადაწყვიტეს რომ სხვაგვარად მოეგვარებინათ ეს პრობლემა. გადაწყვიტეს ესე იგი ამ თიდან დღემდე არსებობს სხვათა შორის ეს ახლა მე ყველა დეტალი იქ ვერ მოვინახულე, მაგრამ თის მარჯვენა და მარცხენა მხრიდან გამოედინება მდინარეები, ყოველთვის ადრე ესე არის სასწაულში ესე აღწერილი, გამოდიოდა. ეხლა ამ წუთას ვერ გეტყვით, მე ეს ორი მდინარე არ მინახავს, თის აქეთან და იქიდან. ეს საბანელი კი ვნახე. და მათ გადაწყვიტეს, რომ ესენი კალაპოტი შეეცვალათ ამათთვის და ჯერ იყო და ამ მასთან მოგროვილი იყვნენ ამ წყაროსთან და წყალში დაეფლათ ეს წყარო, მოკლედ წყარო კი არა, ხო გეუბნით, აი ამის მდინარე გამოდის იქიდან, რომელიც მე ჩამოედინება ამ კოლოსასთან. და ამ ორი მდინარის გაერთიანება უნდათ იქა და აუზის გაკეთება და გააკეთეს ფაქტიურად ესეთი რეზერვუარი შექმნეს. დააგროვეს ეს წყალი და აი ბოლოს ესე იგი უკვე რაღაც ეს ძორ დადგა, ეს არხი გამზადებული ქონდათ ეს წყალსადენები და უნდათ რომ ეს ერთად წამოსულიყო ეს წყალი და პირდაპირ ეს ტაძარი წაელეკა. და მართლაც ეს რეზერვუარი როგორ ჩანს ააშენეს, ეს რეზერვუარი და აი ამ რეზერვუარში დიდი რაოდენობის წყალი მოგროვდა და ამას რო აკეთებდნენ ეს უკვე ყველა მიცოდა გარშემო მათ შორის არქიპომას და დღე და ღამე ლოცულობდა არქიპო და მთავარანგელოს ევედრებოდა რომ გადაერჩინა ტაძარი, გადაერჩინა წყარო და როდესაც უკვე მოახლოვდა ეს ბოლო 10 დღე იყო როცა გამალებით მუშაობდნენ არქიპოს უკვე დღე და ღამე ტაძარში იყო და გაიგონა ხმაური და მიხვდა რომ უკვე დაიძრა ეს წყალი, საშინელი ხმა იქნებოდა ცხადია შე რაღაცა მსგავსი გვინახავს, აი დაგროვებული წყალი რო უცებ გადმოასკდება ნაპირს და რო წალეკავს ყველაფერს, აი რაღაც ამაზე იყო ლაპარაკი და მოკლედ ილოცა არქიპომ და დაემხო მუხლებს და გამოეცხადა მთავარანგელოზი მიქაელი. ნუ ვერ შეხედა თვალებში, მაგრამ გაასწორა მიქაელმა უთხრა ადექი და უთხრა რომ აი ხა მოხდება ეს სასწაული, რომელიც შემდეგ საუკუნეების განმავლობაში დარჩება და მართლაც დიმიტრი როსტოვს ესე აქ აღწერილი რაღაცა დიდი ლოდი თუ რაღაცა კლდე იყო იქ რაღაც ტაძარი იყო დაშენებული და რომ მთავარანგელოზმა მიქაელმა ესე იგი თავისი კვერთხი დასცა და როგორ არის ეს აღწერილი ჯერ ხა რატო ესე დეტალურად, იმიტომ რომ დღეს იქ თურქები ვინც ცხოვრობენ, აყვებიან ამ ამბებს, ყვებიან თვითონ ეს თურქები. მოკლედ ესე იგი ეს წამოსული წყალი მთავარანგელოზმა მიქაელმა მარჯვენა ხელი აწია, ესე არის მოთხრობილი, აი აწია და გააჩერა ეს წყალი დაგროვდა როგორც კედელია, ალბათ ერთადერთი რასაც შეგვიძლია შევადაროთ, როდესაც მოსემ მეწამულ ზღვაში გაატარა ებრაელები და ეს ორივე ბერთელა წყლის კედელი იყო აღმართული და ამათ შორის გაიარეს ამათმა და აი ესე აღმართა ეს კედელი და ურზანა პირდაპირ კლდეს რომ გახსნილი იყო და წყალს უთხრა ხელით მიმართა, აი წადი აქ და ეს წყალი წავიდა მოკლედ და მთლიანად გაუჩინარდი ამ ნაპრალში უთხრა და წავიდა და ამ ნაპრალში ჩავიდა მოკლედ ეს წყალი და ეს წყაროც გადარჩა შესაბამისად, ტაძარიც გადარჩა და არქიპომ გააგრძელა თავისი მოციქულებრივი მსახურება. აი ეს არის მოკლედ ეს ამბავი, რაც არის წმინდათა ცხოვრებაში აღწერილი და არქიპოსაც ხეროტოპელი ეწოდება, იმიტომ რომ იმ ადგილს ერქვა ხეროტოპი, არქიპო ხეროტოპელი, მის შესახებ თალკე ძალიან საინტერესო ამბებია, მე ხამ დეტალებს აღარ მოვყვები და მოკლედ ამ ადგილს, ამ კოლოსას
ეწოდა ხონა. ხონეხ, ხონეც, დღეს ხონეც ესე ქვია და ეს სიტყვა ნიშნავს დანთქმას, ეს სიტყვა ნიშნავს რაღაცა წყალში ჩაძირვას და ამიტომ წყალი რომ მიწაში დაინთქა, ამის გამოეწოდა და ნუ ერთ-ერთი რაც შემიძლია დავამატო ამას ის რომ მე ეს ძალიან სეისმური მხარეა და მე მოგვიანებით უკვე ისეთი მიწის ძვრები იყო ამ მხარეში რომ ეს კოლოსა დღემდე ხელუხლებელია არაფერი აღარ არის სულ მიწასთან იყო გასწორებული და იქ დიდი ვებერთელა ბორცვია რომლიდანაც შემდეგ უყურებდნენ ესენი ეს წარმართები რა მოხდებოდა ამ წყალს რა დაემართებოდა და თავის თვალით ნახეს და აი ეს ბორცვი კი არ არის რაღაცა პატარა მთა არის რომელიც როგორც ჩანს ქალაქი აქ იყო და ახლახანს მიიღო თურქეთის ხელისუფლებამ გადაწყვეტილება რომ არქეოლოგიური გათხრები დაიწყონ და მე ეს არქეოლოგი გავიცანი და ველაპარაკ. კოლოსას ადვილად მივაგენით, წარწერაც არის იქა, მაგრამ იქ არაფერი არ არის, საერთოდ არაფერი არ არის. და ამის შემდეგ ხონაშიც ვიყავით ხონეცი, მე ეს მდინარე არის რაღაც პატარა მდინარე ჩამოედინება იქა, რომელსაც რა გითხრათ, ესე იგი ვერაფერს ვერ დააბრალებ იმას რომ ამ მდინარეს შეუძლია რომ რაიმე წალეკოს ან რაღაც ესეთი დაჭაობებული რაღაცა მოედინება ერთადერთი მდინარე რომელიც არის დატანილი ამ რუკაზე და ნუ ეს დინარეც დავათვალიერეთ, მაგრამ ნუ არაფერი საინტერესო არ იყო და მოკლედ ვფიქრობდი მე რომ როგორც მოგახსენეთ სეისმური მხარეა იქა და ტექტონური ძვრები იყო ეს ცოტა ხნის წინ თურქეთში მიწის ზრდა მოხდა ეს რაღაცა იმ მხარეშია მე შორი ახლოს ნუ შუა თურქეთში არის ქალაქი სებასტია ისტორიული ქალაქი სადაც 40 სებასტიელი მოწამე სებასტიის ზღვა ერქვა მთელი იქ აწამეს და იქ არაფერი წყალი აღარ არის დღეს, იმიტომ რომ ისევ ტექტონური ძვრები იყო და წავიდა ეს ვებერთელა წყალი მიწის ქვეშ. ანუ ეს იქ ჩვეულებრივი ამბავია და ვიფიქრე რომ ეს არის მინდორში თუ წყეში თუ სადღაც მინდორში ქარის დევნე ესე ამბობენ ხოლმე, რომ ალბათ ვერაფერსაც ვერ ვნახავთ. მაგრამ მაინც იმეც არ კარგავდი და აი როგორ გითხრათ, რაღაცნაირად აი ამ ამდენი ფიქრის თუ ამდენი ძებნის შედეგად უცებ აი წამოსulis წინა ღამეს მოკლედ მთელი ღამე თეთრად გავათენე და ვეძებდი რუკაზე მაინც აი ამ Google პროგრამაში დედამიწის პროგრამაში და მოვნახე ეს ადგილი და აი რაღაც ერთი ადგილი იყო ჩრდილივით რაღაცა იქ ეს გაუგებარი იყო ამ თვითონ რუკაზე იყო ბუნდოვნება და ვიფიქრე რომ ალბათ აქ რაღაც საინტერესო იქნება მეთქი და მეორე დღეს აღარც დავფიქრებული ვარ დილის 6 საათზე მანქანით წავედი და შევედით და აი თითქოს პირდაპირ მივადგეთ იმ ადგილს აი რომელზეც ახლა მე თქვენ გიყვებით და აღმოვაჩინეთ ის ადგილი რომელიც აი ამ მთავარანგელოზის სასწაულის აღწერაში არის ნათქვამი რომ იყო დიდი ვებერთელა ლოდი თუ კლდე ნუ კლდე იცით როგორია ლოდია თუ კლდეა მოკლედ ჰორიზონტალურად ძირძდებს ის არის გახეთქილი აი ის ნაპრალი საიდან იწყება და როგორ ხეობად გადაიზრდება მე აი ეს ნახეთ ყველაფერი და მოკლედ აი ამ პატარა მდინარე პატარა იცით ინფორმაციასაც ვერ მოიძიებთ ისეთი პატარა მდინარეა ესა და აქსუ ესე ქვია მე მგონი აქსუ მდინარეს ესე როგორც მარტო რუკაზე წერია სახელი და აი ზუსტად იმ ადგილას სადაც ეს ტაძრის ისიც მივაგენით ლოდები ვებერთელა მარმარილოს ლოდები აი იმ ადგილზე უცებ ეს მდინარე ბობოქრობს რაღაცნაირად ბობოქრობს შეგვიძლია ჩუხჩუხებს ეს წყალი საიდან გაუგებარია იმიტომ რომ სულ ცოტა ზემოთ ხო გეუბნები გადააბიჯებ ამ მდინარეს და რაღაცა დაჭაობებული მოედინება ცოტა ქვემოთაც ზუსტად ასევე აი იმ ადგილზე ხდება ეს მარტო ხო და რა ვერავინ ვერ იტყვის რომ ხა იქ მოხდა ეს ყველაფერი მით უმეტეს ჯერ კიდევ გაცხრები არ დაწყებულა და ეს ტაძარი არის თუ არა არ არის დადასტურებული არქეოლოგმა გითხრა რომ გაცნობებთ რა თქმა უნდაო ჩვენ შედეგი მოკლედ ეს აღმოვაჩინე და ეს იყო ჩვენი პირველი ექსპედიციის ნუ რა ვიცი ძალიან მნიშვნელოვანი ძალიან დიდი სიხარული დავბრუნდით მაგრამ უფრო მეტი შეკითხვა გაჩნდა ვიდრე პასუხი და შემდეგ მეორეჯერ ვიმოგზავრეთ მეორეჯერ მოგზაურობის მიზანი უკვე იყო ის რომ გაგვერკვია ეს წყალი აი ასეთი სიჭარბით წყალი აქ რატომ არის
მე არც მე აღარ არის ამდენი წყალი არც მანამდე რატომ არის ასეთი სიჭარბე წყალი და კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი გარემოება რომ იქ ორ ადგილზე არის წარწერა აი პატარა მკვდარ დინარესთან აბრა არის პირდაპირ არ მიხვიდეთ ახლოს იმიტომ რომ კარგ ამინჩიც კი როდესაც აი თითქოს საფრთხე არ საიდან არის კარგ ამინჩიც კი შეიძლება ეს დინარე უცებ ისე ადიდეს რომ ესე იგი დიდი განსაცდელი შექმნას ესე იგი და ნუ აი ვერ რაღაცა ეს ყველაფერი რაღაცი ძალიან გავს ხო ამ ამბავს რაც თავრანგელოზმა მოახდინა სასწაული და ამიტომ მით უმეტეს ძალიან დავინტერესდი და რა თქმა უნდა ხა ვერავის ვერ გამიმეტებდი იქ ჩასასვლელად მაგრამ მაინც მოახერხე მე მარტო ჩავედი და აუყევი ამ დინარეს რომ მენახა საიდან მოდის ეს წყალი საიდან ჩდება ეს წყალი და იცით ეს იყო აი ნამდვილი ინტუიცია მეტი არაფერი ჯერ ერთი აი ამ აღმასვლისას ამ დინარეს რო აუყევი ჯერ ვიპოვე რაღაცა წყარო პატარა რომელიც კლდიდან გამოედინება და მე რა თქმა უნდა მაშინ ვიფიქრე რომ ეს არ არის ალბათ ვერავინ ვერ იტყვის რომ ეს ის წყაროა რომელიც მაშინ გამოედინა მაგრამ სუფთა წყალი გამოდის კლდიდან გავსინჯე კიდევაც რატო აი თან იქ ისეთი ადგილია რომ მართლა არავინ არ ჩადის იქ აი იმ ადგილას იმიტომ რომ გაფრთხილებაც არის და ან რატო უნდა ჩავიდეს იქ ადამიანი მოკლედ აუყევი და აი ჩემთვის ეს იყო ნამდვილი სასწაული რომ აი ესეთი მოლოდინი გამიმართო და აუყევი ამ დინარეს და მივედი და მივადექი ადგილს სადაც მიწიდან აი კლდე როგორც აი გველეშაპის პირიდან იმიტომ რომ ის რაღაც სტალაქტიტებია რომელიც რაღაც კბილებს წააგავს რაღაცა ესეთია რა ცოტა საშიშია იქ ყოფნა და აი ესე ამოდის პირიდან ეს წყალი კლდიდან ნუ პირიდან რა თქვია ძირიდან გამოდის თელი ფაქტიურად ეს დინარე გამოედინება მიწის ქვემოდან და ხო გეუბნებით კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვრო ეს არაფერს დაბეჯითებით არაფერს არ შეიძლება მაგრამ ძალიან გავს ეს ყველაფერი ამას და ერთადერთი რაზეც გული დამწყდა რომ განათება არ მქონდა რომ შემენათებინა შიგნით რომ საიდან მოდის ეს წყალი და მე მეორეჯერ სპეციალურად კიდევ შემდეგ ჩამოსვლაზე მივედი სპეციალურად ამ ადგილას უკვე განათებით ფანვებით და გავანათეთ და აი გადავიღეთ და ნუ აი რაღაცა გამოჩნდა ყოველ შემთხვევაში ამ წყლის გამოდინება იქ. შემდეგი თემა რაც ძალიან სამბეშტავი იყო ჩემთვის პირველივე ჩასვლაზე იქ წყალში რომ ჩავედი პირველივე ჩასვლაზე საოცრება ვნახე აი იცით გასაოცარი ამბავი ხა სასწაულზე ვერ გეტყვით მაგრამ აი საკვირველება კი იყო ესე იგი რეზინის საბურავი დაჭმუჭნული რაღაც აი დეფორმირებული იყო შეტენილი კლდეში ეს გადავიღე კიდევაც მაშინ შეტენილი იყო კლდეში რომელსაც ხელით ვერაფერს ვერ გამოიღებდი ვერაფერს ვერ უზამდი ვერ ჩაქუჩით ვერაფერს ნუ აი ძალიან ცემენტივით იყო ძალიან დაფიქსირებული და ხო და თან ვიწრო ის არის აქეთაც კლდე არის აქეთაც კლდე და ნუ აი რანერაც რა შეიძლება აი ვიცი ხა მანქანა მთელი ძალით გამოექანოს და შეტენოს ნუ ესეც არ გამოვიდოდა იქ ხო ხო და აი აქედან მივხვდი რომ იმ წარწერას დავაკავშირე რომ აქ რაღაცა დიდი ჭავლი წყალის დიდი ნაკადი რაღაცა წამლეკავი ალბათ იყო და იმან ეს ამოიღო ეს საბურავი და მე როდესაც შეტენა იმ ადგილას მე როდესაც უკვე ამ ხეობაში ფეხით ავედი ბევრი საბურავი იყო ძალიან ბევრი მათ შორის ერთი ტრაქტორის საბურავი რომელსაც მე ხელით ვერ ავწევდი აი რაღაცა მოკლედ წყლის დიდმა ნაკადმა შეიძლება ნაგავსაყრელი იყო ამ საბურავების თუ რა იქნებოდა არ ვიცი იქიდან წამოიღო მოკლედ და აქ შემოიტანა ამ ხეობაში ეთყობა რაღაცა დიდი წყლის მოვარდნა იყო ამის შემდეგ უკვე ესე იგი როდესაც გავაგრძელე კიდე რამდენჯერმე ჩასვლა ეხა ბოლო ამბავი მინდა გითხრათ აი სულ ბოლოს რო ვიყავი ისე უდიდესი გაკვირვება და მე უფრო ის საბურავი ადგილზე არ დავხვდა ის საბურავი ადგილზე არ დავხვდა მორეცხილი აბსოლუტურად ის ადგილი და ნუ სასწრაფოდ დავინტერესდი ვინც გვეხმარება საერთოდ ამ საკითხების გარკვევაში მოკლედ აღმოჩნდა რომ აი შარშან 2023 წლის მაისში იყო დიდი წვიმები დიდი წყალდიდობები და ამ ადგილზე იყო მოვარდნა წყლის მოვარდნა იყო წყლის ისეთი რომელთანაც აი ახლოს როგორ ჩანს ოღონდ ეს წვიმების გამო იყო ახლოს მისვლა არ შეიძლებოდა არ ვიცი მიწისქვეშა წყლები რამდენად მოქმედებდა იქა მოკლედ იმას უბრალოდ წარეც ხა ის საბურავები ზეც რო იყარა აღარც ერთი აღარ დამხვდა ეს საბურავიც აღარ იყო სამაგერ სხვა საბურავი აღმოაჩინე კიდევ ერთი ეს საბურავების თემა მოკლედ ძალიან საინტერესოა და
და ეხლა კი რაც არ მინახავს არ ვიცი როგორ მე მოვახერხო შემდეგ მესამე ჩასვლაზე სწორედ ეს საკითხი მაინტერესებდა ეს მოვარდნილი წყალი სად მიდის აი სად შეიძლება რომ ეს მოვარდნილი წყალი წავიდეს ეს უკვე შემდეგი საკითხი თუმცა მე ჯერ იმაზე არ ვფიქრობდი რომ თვითონ ეს წყარო როდესმე გამოჩნდებოდა მთავარანგელოზის მიერ მოკლედ ამ მოვარდნილი წყლის საძიებლად ჩასულმა აი თვითონ იმ ადგილას სადაც ეს ამ კოლოსასთან სადაც ეს პირველად აღმოაჩინა ადგილი იქ დავიწყე ძებნა თუმცა თავისთავად მინდა გითხრათ რომ საშიში საქმეა იმიტომ რომ ის წყალი თუ სადღაც მიდის ამდენი რაოდენობის წყალი იქ ახლოს მისვლა ხო არ შეიძლება ჭაგიტანს ნუ ფაქტი შევძვერი მოკლედ რაღაც იქ ამ კლდეების ქვეშ და ეს მოჩუხჩუხე წყალი ფსკერი რო არ ესინჯება ესეც მოუსინჯე დიდი ჯოხი ჩავყავი და ნუ ალბათ იქ არ იკარგებოდა ეს წყალი სამაგიეროდ შულ ახლოს დაახლოებით 10 მეტრი შორი ახლოს მაშინ ჩვენ თურქი გამცილებელი ყავდა გიდი რომელიც ძალიან ბევრი რამე გვაჩვენა და მათ შორის ის წყარო იმან აღმოაჩინა სულ ახლოს შორი ახლოს კიდევ ერთი ნაპრალი იქვე კიდევ ერთი ნაპრალია და რო ჩახედავ ესე იგი აი სადღაც უსკულში რაღაცა წყლები იქ მიწის ქვეშა წყლები მოედინება და მიდის და რა თქმა უნდა ეს დონე რო აიწევს ამ წყლის აუცილებლად იქ გადაედინება და წავა და დაიკარგება ასე რომ გარკვეულწილად თითქოს ეს საკითხიც მოვაგვარეთ ამის შემდეგ ჩვენ ამ თურქმა გამცილებელმა წაგვიყვანა და იქ სადაც მე მაშინ ჰონეთში რო ვიყავი თვითონ ქალაქში ამას ვერ ნახა ქალაქი კი არა სოფელი როგორც იმის მოსავლელი გზა არის სოფლის თავზე და აი მეგვიყვანა და პირდაპირ გვაჩვენა აი ეს კლდის ძირიდან ის დიდი მთა როგორ არის გაი თითქოს დანით რო გახსნე ესე იგი და როგორ მოედინება და საოცარი ამბები მოგვიყვა ერთი მოგვიყვა ეს ისტორია რაც მე თქვენ მოგიყევით რომ იქ თურქულ გადმოცემებში როგორ არის რომ მთავარანგელოზი ეს ყვებიან ესენი რომ მთავარანგელოზმა ხელით გააჩერა კლდე იყო და ის მიმართა სხვა მხარეს ის წყალი მე აქ როგორ ხდება სასწაულები და ესეთი რაღაცა მოგვიყვა რომ დღემდე მოდიან აქ მიუხედავად იმისა რომ ეს ითვლება ნაკრძალად მიუხედავად ამისა პოლიციელები თვალს ხუჭავენ და მოდიან აქ ადამიანები დიდებიც ბავშვებიც მოყავთ რომ ამ წყალში ჩავიდნენ ცივ წყალია მაგრამ რომ ჩავიდნენ და განიკურნონ ავადმყოფი ადამიანები მოდიან ქრისტიანები სამწუხაროდ ნაკლებად იმიტომ რომ არ არის ცნობილი ეს ქრისტიანულ სამყაროში მაინდა-მაინც და აი ესენი ეს თურქები მოდიან და აი სწორედ ჩვენ რო ვიყავით მაშინ მე ორჯერ ვიყავი იმ ადგილას და ბოლოს რო ვიყავი აი ჩემს თვალს წინ მოიყვანეს პატარა ბავშვი ავადმყოფი ჩაიყვანეს ამ წყალში ეხა იმას რა ბედი ეწია ვერ გეტყვით მაგრამ ოჯახი იყო მოსული თურქები იყვნენ და ანუ ესე იგი ეს აი იციან რომ აქ უნდა მოიყვანონ ავადმყოფი ბავშვი და განიკურნოს და ну რა ვიცი როგორ ჩანს ალბათ ეს სწორედ ის წყაროა თიზირიდან გამომავალი აი აქ ალბათ ყველაზე მეტად შეიძლება ითქვას რომ ნამდვილად ეს ის წყალია რა და მეც მოკლედ ჩავედი გავსინჯე როგორია იქ ბანაობა იმ აუში ნებართვავთ ხოლმე პოლიციელს და მომცეს ნებართვა ჩავედი და მოკლედ აი რაღაც ესეთი დიდი შთაბეჭდილების ქვეშ მოვდიოდით მაგრამ შემდეგ კიდე მოხდა რაღაც ჩვენ შევხვდით არქეოლოგს ძალიან სიმპათიური ადამიანი რომელმაც ძალიან ბევრი რამ მოგვიყვა იმ ადგილის შესახებ და ბოლოს ესე იგი ისე სხვათა შორის გითხრა რა ადგილი დაგვისახელა და თქვენ ეს მღვიმეო ნანახი გაქვთო უთხარი არც გაგვიგია მეთქი 10 კილომეტრია აქედან აუცილებლად გაიარეთ და წავედით მოკლედ წავედით და რა ვნახეთ ესე იგი ეს არის კარსტული მღვიმე აი ზემოდან რო დახედავ ესეთი რგოლია არ სწორი ადგილია დაბლობია და აი მარტო ესე მრგვალი ზემოდან ესე ჩანს ესეთი ადგილია და აი იქ არის ნუ ეს თურქები ძალიან ზრუნავენ სხვათა შორის ადამიანებზე რა განსაკუთრებით ტურისტებზე. Ну, ხალხი რომ შემოსავლის წყაროა, მაგრამ მიუხედავად ამისა, აი საოცარი ადამიანური ზრუნვა იგრძნობა ყველგან. სხვა შორის მინდა გითხრათ, რომ თურქეთში მოგზაურობა ამ ხრივ არის ძალიან სასიამოვნო. იმიტომ რომ სულ გძნობ, რომ აი ყველა შესაძლებელი კეთილგანწყობა. მოკლედ, იმის თქმა მინდა, რომ ისე არის ეს მოწყობილი, ეს ღვიმე, რომ მე ხო იმას ვიძახდი, რომ თუ მიხვალ ისეთ ადგილთან, სადაც წყლები ჩადის, როგორ ჩახვალ იქა, ხო? არა, კიბეებია გაკეთებული, განათებაა შიგნით და ესე იგი, აი ამ ხონას მუნიციპალიტეტი ესე ქვია. ხონას მუნიციპალიტეტის ყველა მდინარე, რაც ამ მხარეშია, რაღაცა იქით არის მიმართული და დღემდე აი ამ ღვიმეში უამრავი წყალი ჩაედინება. ესე იგი, ჩვენ ვიყავი მე რა თქმა უნდა შიგ ჩასული
და მიუხედავად იმისა, რომ ეს უშუალოდ კოლოსაში არ არის, ანუ იმ ხონაში 10 კილომეტრია, როგორც მოგახსენეთ. აი ეს წყლები ყველანი მოედინებიან და ჩაედინებიან, როგორც ადვირიან ამას ვინ იტყვის უსკრულში სადღაცა და ეს უსკრული არის ულამაზესი. აი სადამდე შეიძლება ჩახვალ და აი მოგინდება მართლა რომ გადაეშვა თავით, ისეთი პატარა ტბებია, პატარა რაღაცა, აი გადასარევი, ულამაზესი ადგილია და რასთავარია ეს ნალექები ამ წყლის, ანუ ეს სტალაქტიტები, ეს ყველაფერი იქ ძალიან ლამაზია და აი იქიდან რომ ამოხვალ, აი უკვე მე გაქვს ეს შეგრძნება, რომ აი ეს არის ის ადგილი, სადაც აი ნამდვილად შეიძლებოდა, იცით, სხვათა შორის ეს უფრო დავლა, ის ხონა უფრო მაღლა და თუ აქ ეს აი თქვათ არაფერი არ არის, ხო, ეს წყალი წალეკავდა იმ ტაძარს აუცილებლად, მაგრამ აი აქ მაშინ რო გაჩენილიყო ესა ცხადია რომ ეს წყალი აქეთ გამოედინებოდა და ცხადია რომ თავარ ანგელოზმა ხელით გააჩერა და ის გახსნა თუ ეს ადგილია. აი ცხადია რომ უთხრა წადი ნიშნავს იმას რომ დაქანება აქვს და იქით წავიდოდა წყალი აუცილებლად, იმიტომ რომ იქ არის ჩასადინებელი, ეს ფიზიკა უბრალოდ რაღაცა სხვაობაა და ნუ მოკლედ. აი ესეთი საოცარი ადგილი ქონდა და ბოლოს არ შეიძლება ქართველები ვართ რომ კარგი სადილით არ დავამთავროთ ეს ამბავი და ვთხოვეთ იმ გიც რომ სამდე ხო არ არის კარგი, ნუ დავიღალეთ რაღაცა რომ წავიხებსოთ და გვაჩვენა რაღაც არაჩვეულებრივი აი ეს თიდა რო გადმოედინება ეს წყარო თუ მდინარე თუ რაღაცა მოედინება პირდაპირ აი ესე გახსნილი და კალაპოტის გარეშე და რაღაცა მთაზე გადმოდის იქ ჩანჩქერივით არის და აი მის ძირში იყო რაღაც არაჩვეულებრივი რესტორანი და აი ამ წყლის შეხებში, აი ამ სილამაზეში, აი ამ წყლის მადლში ესე რომ ვთქვათ, აი ესე წავიხებსეთ და ესე გამოვიმგზავრეთ. აი ესეთი იყო ჩვენი მოგზაურობა ხონაში და ბოლოს რაც მინდა რომ დასკვნის სახით თქვა რომ იცით აი რა მოხდა მერე ხო თქვათ ეხლა რა მოხდა უსკრულები ყველგან არის წყალიც ყველგან მოედინება ეხლა ვინ იტყვის რომ ეს ზუსტად ის ადგილი არა იცით აქ არის ლაპარაკი იმაზე რომ ეს არ არის გამორიცხული რომ ასე ყოფილიყო და თუ არ არის გამორიცხული ეს უკვე ძალიან ახლოს ამას მივყავართ ჩვენ იმ სასწაულთან რომელიც სინამდვილეში ახალი აღთქმის პერიოდში ანუ ქრისტეშობის მერე ალბათ ყველაზე დიდი სასწაულია მიქაელ თავარანგელოს მიერ მოხდენილი და იმიტომ არის დღემდე ეს ამბავი ცოცხლად რომ არსებობს მიუხედავად იმისა რომ ესე გეოგრაფიულად არავის დაუფიქსირებია ეს ადგილი ეს მთელ სოფლიოში აღინიშნება ეს სასწაული და აი ჩვენმა ამ მოგზაურობამ ერთის ხრივ ხოლგეონები ჩვენ გაგვამხნევა ყველანი და იმედი ვიმაქრო თქვენც გაგამხნევებთ ეს ამბავი მეორე ის რომ წყალია, აი წყალს დალევ თუ იბანავ თუ დაინახავ, მაინც ამ წყალს საოცარი დიდი ძალა და სიხარული მოაქვს, წყლის ძალა. ქართული დალოცვაც არის ეგეთი, რომ წყლის ძალა მოქცეს ღმერთსმაოდა. და მესამე არის მაინც ის, რომ ესე წერია სახარებაში, ახალ აღთქმაში, ეს არის ებრაელთა მიმართ ეპისტოლეში, პავლე მოციქულის სიტყვებია, იესო ქრისტე გუშინ დღეს და უკუნისამდე იგივეა. ასე რომ ყველაფერი ისევ ისეა, როგორც იყო. ერთადერთი დარჩა რომ ჩვენც გავხდეთ ისეთები, რომ აი სრული კავშირი მოხდეს ღმერთთან, ღმერთმა დაგლოცოთ ჩვენთან არს ღმერთი. Ecis amohedoroio patam parangelos non gevedebi et ucenumis niesem rata mevochevitat quenita Shezluzne ჩვენ საფარველი თაფთეთა თქვენ თათა დაუხარშო სამის დიდებისა